როგორც წესი, ამისთანა ადგილებში, სადაც მსროლელები იკრიბებიან, არის იმის საშუალება, რომ გემრიელად მივირთვათ კიდევაც რა, მაგალითად, ხამონი, ყველასათვის ცნობილი ხამონი. ასევე არსებობს კიდევ აი ესეთი კარგი საინტერესო რაღაცები, ტკბილეულობა, ძეხვები, დიდი ალბათობით ეს ყველაფერი იქნება გემრიელი, მაგრამ აი დაფასუებული ხამონიც არის. მაგრამ მე ახლა ამის ხასიათზე არა ვარ ნამდვილად და ცოტა მსუბუქად მივირთმევთ მე და ჩემი მეგობარი. რას მირთმევ? არ ვიცი ჯერ აი. ჯერ არ იცი. წყალი, წყალს წყალი, წყალი რა იქნება ხო? მანდ რა არის? არაფერი არ ყოფილა. აქეთ არის ბიჭო. აი აქეთ არის ყველაფერი. კი ბატონო. What is it? Garbanzo con callos. Carpaccio? Please. Please. There, yeah. ცოტა კარპაჩო. This is a fish? სად წავიდა? მოკლედ, ძალიან საინტერესო რაღაცეები არის რა. მე ვფიქრობ, რომ აქ შეიძლება კაცი კაი გემრიელად დანაყრდეს. შენ რა სიტყვი? ეს თევზი იქნება უეჭველი რა. ნახე თავისივე ჯამით არის გადასარევი. მშვენიერი. Maybe this is a fish? Fish. Yeah, thanks. Can I take it? და ეხლა აქ გადავიხდით ამ ყველაფერს. 15 euro, 50. 50 euro. Okay. 15 ევრო არის გადასახდელი.